აფრიკასა და ჰაიტის კუნძულზე. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი ბილ კლინტონი და მილიარდერი ბილ გეიტსი ადამიანთა ყოფის გაუმჯობესებას ცდილობენ. ორგანიზაცია, რომელიც მათ სახელს ატარებს, საჭიროების მიხედვით ხალხ სამედიცინო დახმარებით და წამლებით უზრუნველყოფს. ისინი ამერიკის მთავრობასთან ერთად მუშაობენ და კონგრესს არწმუნებენ მეტის გაკეთების აუცილებლობაში. კლინტონის განცხადებით, ეს საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტია. როდესაც ხალხი ხედავს, რომ შენ ზრუნავ იმაზე, გადარჩება თუ არა მისი შვილი, რა თქმა უნდა მათ მეტად მოეწონები. ბატონმა კლინტონმა დაზინა, რომ რთულია ითხოვო ფული ეკონომიკისთვის არასახარბიელო ვითარებაში, მაგრამ მათთვის, ვისაც ბიუჯეტის გაზრდა ადარდებს, მას პასუხი მზად აქვს. ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა უფრო იაფეღირს, ვიდრე მისი ომში დაკარგვა. ახალი მსოფლიო ბევრ პარტნიორთან და ნაკლებ მტერთან ერთად უნდა ავაშენოთ. ბილ კლინტონმა ჰაიტის მაგალითი მოიყვანა, სადაც ჩამფრთელობა და უსაფრთხოება ურთიერთ გადაჯაჭულია. ჩვენ ჯამთელ ჰაიტის ავაშენებთ, სადაც ეკონომიკა კარგად მუშაობს, ამ კუნძულზე ნარკოტრეფიკინგი ფეხს ვეღარ მოიგინებს. ბილ გეიტსთან ერთად კლინტონის ორგანიზაცია მსოფლიოს უღარიბეს ქვეყნებს მილიარდობით დოლარის ოდენობის მედიკამენტებით უზრუნველყოფს. კომპანია მაიკროსოფტის დამფუძნებელმა გეიტსმა სენატორებთან საუბრისას განაცხადა, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რათა ქვეყნები მეტად მიმზიდველი და სტაბილური გახდეს. ამ ქვეყნებს ჯანდაცვის სფეროში საშინელი პრობლემები აქვთ. ჩვენი ვალი ამ პრობლემების მოგვარებაში დავეხმაროთ, რათა მათ თავიანთი თავის რჩენა შეძლონ. მისი განცხადებით, ეს მცდელობები ამერიკას საუკეთესო კუთხით წარმოაჩენს. ფიქრობ, ამ საქმეს დიდი მნიშვნელობა აქვს ამერიკის საგარეო იმიჯის შექმნისთვის, ეს აჩენს ინტერესს ჩვენი მეცნიერების ნოვატორობის მიმართ და მას სარგებელი მოაქვს უღარიბესი ქვეყნებისთვის. კონგრესი ახლა მუშაობს კანონმდებლობაზე, რათა გაფართოვდეს ამერიკის მთავრობის როლი ჯანდაცვის გლობალურ პროგრამაში. ჯანდაცვის საკამათო კანონპროექტისგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში პარტიები ითანამშრომლებენ. დემოკრატი რას ფეინგოლდი სენატის კანონპროექტზე მუშაობდა მალარიასა და შიდსთან ბრძოლისათვის ფულის გამოსაყოფად. ეს ის საკითხია, რომელთან დაკავშირებითაც ხალხს პარტიებს შორის თანამშრომლობის არ ჯერა, არა და ორივე საკითხთან დაკავშირებით პარტიები წლების განმავლობაში თანამშრომლობდნენ. პრეზიდენტ ობამას ადმინისტრაციის ჯანდაცვის გლობალური პროგრამები მისი წინამორბედის ჯორჯ ბუშის მიერ არის წამოწყებული. დემოკრატებისა და რესპუბლიკელების უმრავლესობა ჩართულია ჯანდაცვის გლობალურ პროგრამებში ამერიკის როლის გასასრთელად. ირინა ცერცვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.